პოლიტიკური პარტია თავისუფალი საქართველოს საპრეზიდენტო არჩევნებისთვის ემზადება. ამ მიზნით პარტიის ლიდერმა კახა კუკავამ ზუგდიდში პარტიის წარმომადგენლებთან შეხვედრა გამართა. პარტია პრეზიდენტობის კანდიდატს ივლისის შუა რიცხვებისათვის დაასახელებს და ის სავარაუდოდ პაატა ბურჭულაძე იქნება. მისი თქმით, საპრეზიდენტო არჩევნებში სამეგრელოს რეგიონი ერთ-ერთი გადამწყვეტი ფაქტორი იქნება. საპრეზიდენტო არჩევნებისთვის პარტია ემზადება ივლისის შუა რიცხვებში ჩვენ გამოვაცხადებთ საპრეზიდენტო კანდიდატს და ბუნებრივია, რომ ამ საკითხზე გვექნება მოსამზადებელი სამუშაოებიც და წინასწარი კონსულტაციებიც ჩვენს ორგანიზაციებთან. გარდა ამისა არის სხვა მიმდინარე საკითხებიც, რაც ხდება ქვეყანაში და პარტია აპირებს, რომ წლის მეორე ნახევარში უფრო აქტიურად მიიღოს მონაწილეობა პოლიტიკურ პროცესებზე. კახა კუკავამ ქართული ოცნების საპრეზიდენტო კანდიდატის შესაძლებლობები შეაფასა და განაცხადა, რომ გიორგი მარგველაშვილს არ აქვს პირველ ტურში გამარჯვების შანსი. მისი თქმით, მარგველაშვილმა შესაძლოა ხმათა რაოდენობის მაქსიმუმ 30-დან 40%-მდე მიიღოს. რაც არ უნდა ოპტიმიზმით იყოს შეპყრობილი ქართული ოცნება, ეს არის შიშველი ფაქტი, რომ გიორგი მარგველაშვილს არ აქვს პირველ ტურში გამარჯვების არანაირი თეორიული შანსი. მე მახსოვს, რომ ასეთივე ოპტიმისტურ განცხადებებს აკეთებდნენ ისინი შუალედურ არჩევნებზე, თუმცა 50%-იანი ბარიერი იქაც ვერ გადალახა ქართული ოცნების მაჟორიტარმა. თქვენ თვითონ ხედავთ რა განწყობა არის ზუგდიდში, სამეგრელოში, არაფრით უკეთესი არ არის სხვა რეგიონებში, ასე რომ გიორგი მარგველაშვილი რო ეხლა 50%-ს აიღებს რომელიმე რეგიონში ან რომელიმე საარჩევნო ოლქში, ეს უბრალოდ ზღაპარია. დღევანდელ სამუშაო შეხვედრაზე საუბარი ყველა საორგანიზაციო, ტექნიკურ და საარჩევნო კამპანიასთან დაკავშირებით შედგა. შეხვედრა დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში რამდენიმე საათის განმავლობაში მიმდინარეობდა.